Loving you, baby, and it's much too much. ენრიკე იგლესიასი კი ბათუმში 2 აგვისტოს ჩავა. ის მონაწილეობას მიიღებს MTV-ს კონცერტში. სამსაათიანი კონცერტი ევროპის მოედანზე გაიმართება. პოპ-მუსიკოსი საქართველოში ყველაზე ცნობილ ჰიტებს შეასრულებს. მის გარდა MTV-ს კონცერტში სოფო ნიჟარაძე, სტეფანე და სამიჯი და ჯგუფი ელდრეინი მონაწილეობენ. რა სიურპრიზებია ელის MTV-ს კონცერტზე მაყურებელს და როგორ ემზადებიან კონცერტისთვის? ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. It's coming! August the 2nd, get ready for a monster of a show as MTV Live lands in Batumi, Georgia. ათასობით ადამიანი ბათუმის ევროპის მოედანზე და ტრანსლაცია მსოფლიოს 160 ქვეყანაში 600 მილიონზე მეტი მაყურებლისთვის. პოპ-მუსიკის დღესასწაული ბათუმში ახლოვდება. სულ მალე ზღვისპირა ქალაქში MTV Live Georgia ჩატარდება. For more information, go to georgia.mtv.tv and see how you can join in. მოუნდა MTV-ს ამ უკვე გლობალურ ფენომენს, რომელსაც მილიარდამდე მაყურებელი ყავს, მოუნდა საქართველოში გაკეთება პირველად თავისი დაჯილდოება კონცერტის და ეს ყველაფერი მიანიშნებს იმას, რომ ქვეყანა ვითარდება და ვითარდება ძალიან სწრაფი ტემპებით. ეს ცარიელ ადგილას არ ხდება, ამას ყველაფერს ჭირდება ინფრასტრუქტურა, ჭირდება ეკონომიური უზრუნველყოფა, ჭირდება დისციპლინა. ორსაათიანი კონცერტის ფარგლებში ევროპის მოედანზე ენრიკე იგლესიასი იმღერებს. ორგანიზატორები ამბობენ, რომ მისი თითქმის ყველა ცნობილი ჰიტი შესრულდება. თუმცა შესთავაზებს თუ არა მუსიკოსი MTV Live Georgia სტუმრებს ახალ რეპერტუარს ჯერჯერობით უცნობია. ჩვენ ველოდებით მის ჩამოფრენას წინა დღესვე იქნება რეპეტიცია, ანუ პირველში და შემდეგ ორში კონცერტი და სამში ის გაფრინდება ის. სცენა, სადაც მალე მსოფლიო მნიშვნელობის პოპ-კონცერტი ჩატარდება, იტალიიდან ჩამოიტანენ. საკონცერტო ინფრასტრუქტურის მოწყობას თავის თავზე იტალიური კომპანია იღებს. აპარატურისა და ხმის სისტემებს ბრიტანელები მიხედავენ. ღონისძიებას პარტნიორობას საქართველოში Eastern Promotion-ი უწევს. MTV-ს მრავალმილიონიანი მაყურებლის წინაშე ენრიკე იგლესიასის გარდა ქართველი შემსრულებლებიც წარდგებიან. ჯერჯერობით ცნობილია, რომ ენრიკე იგლესიასთან ერთად სცენაზე სოფო ნიჟარაძე, სტეფანე სამიჯი და ჯგუფი ელდრაინი გამოვლენ. კონცერტი ბათუმის ევროპის მოედანზე 2 აგვისტოს საღამოს 7 საათზე დაიწყება. MTV Live Georgia-ზე დასწრება თავისუფალია. საიუველირო.